ჩვენ არ ვითხოვთ, თქვა, იმ ევრო სტანდარტების რემონტს, რომელიც არსებობს საქართველოში და საკმაოდ ბევრი შენობა არის დღესდღეობით ესე აგებული და გარემონტებული. Ანუ მინიმალური რო გქონდეს, იმიტომ რომ შეუძლებელია ფაქტიურად დეკემბრის თვეში, ახლა ნოემბერია, რომ აქ რეპეტიცია ჩატარდეს, იმიტომ რომ სცენაზე რო გადიხარ, მუშაო, იქ ძალოვნება დაგცხება, ოფლიანობა, სცენაზე ქურთუკებით ხო ვერ დავდგებით არა, ხო ვერ ვითამაშებთ. მარტო რეპეტიცია არა, სპექტაკლებიც არა, მაყურებელი რომ მოვა, ხონდა კომფორტი უნდა იყოს თეატრში და რომ მაყურებელი რომ მოვა რო სამუშაოს რომ მორჩება, საღამოს ინიშნება ჩვენთან სპექტაკლები 7 საათზე. 6-ზე რო სამუშაოდ რო რჩება, მას უნდა რაღაც განითვირთოს, იმიტომ რომ თეატრი დაღლილია და როცა აქ ისე ქურთუკით უნდა დაждდეს და საწვიმარეთ, ეს შეუძლებელია. წინათ ეხლა ჩვენ იქნა გადახურული რამოდენიმე ნაწილი, ანუ სცენა გადაიხურა, ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო თანხა და გადაგვიხურეს, მაგრამ ეს მხოლოდ სცენაზე, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც სცენაზე ქონდა, გახსოვს როდესაც სცენაზე გვაწვიმა. აი თომა მასმენძის რეპეტიციის დროს. კიდე მეორე მომენტი, ახლა ჩემსაც მოყვები, იყო ესეთი პერიოდი, როდესაც ყვარყვარე დავდი ჩარშა და შაშა ნავიკიდე ფილტვების ანთება. ერთხელ მე შემ გაზაფხულზე ისევ გამიმეორა.